გსურთ, რომ თქვენმა შვილმა ახალი წლის სასწაული მართლაც შეიგრძნოს. მადლიერებით დაემშვიდობოს წელიწადს და ახალი მიზნებით შეხვდეს ახალს, მაშინ ეს პროგრამა ნამდვილად მისთვისაა. მოგესალმებით, მე ვარ სალომე მამისეიშვილი, ამონაშვილის აკადემიის ფსიქოლოგი და დღეს მოგიყვებით ჩვენი საახალწლო გეგმების შესახებ. დეკემბრის თვეში ჩვენთან აკადემიაში ველით 6-დან 12 წლამდე ასაკის მოზარდებს ერთთვიან პროგრამაზე სურვილების დრო. თითოეული შეხვედრა სავსე იქნება სიხარულით, მუსიკით, შემოქმედებითობითა და ჩვენი ამბების გულწრფელი გაზიარებებით. ბავშვები აქ გაიცნობენ ახალ მეგობრებს, იპოვიან შთაგონებას და დაინახავენ ახალი წლის სინათლეს. ბოლო შეხვედრაზე კი გვექნება საახალწლო კარნავალი, სადაც სიხარული, მუსიკა და კეთილი სურვილები ერთ დიდ დღესასწაულად იქცევა. წინასაახალწლო პროგრამა სურვილების დრო მოზარდებს დაეხმარება გაიღიმონ რწმენა, რომ ყველაფერი შესაძლებელია, თუკი გულში სინათლეა. შემოგვიერთდით 6 დეკემბრიდან ახალ წლამდე ამონაშვილის აკადემიაში. ერთად გავუფერადოთ ჩვენს საყვარელ მოზარდებს ეს ჯადოსნური პერიოდი.